მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო და რადიო მსმენელებო, მედიაკავშირი ობიექტივი განაგრძობს პირდაპირ ეთერში მაუწყებლობას. ეთერშია დღის სტუდია, რომელსაც მე მაცაცო გახოკიძე და ჩემი კოლეგა ანა ცილიკიშვილი გაუძღვებით. მოგესალმებიან. მოგესალმები მაცაცო, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელსა და რადიო მსმენელს. შეგახსენებთ ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერს 2388105, ასევე Skype-ის მისამართი ობიექტივი 2 ლათინური ასოებით. დაგვიკავშირდით, დასვით შეკითხვები გადაცემის თემასთან დაკავშირებით. 2020 წლის 31 ოქტომბრის არჩევნები ტოტალურად და სამარცხვინოდ გაყალბდა. დღესაც საქართველოს პატრიოტთა ალიანსის გენერალურმა მდივანმა ბრიფინგი ჩაატარა აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით და მან კიდევ ერთხელ აუწყა მოსახლეობას მხარდამჭერებს, რომ ჩატარდება 7 ნოემბერს აღამოს 5 საათზე თავისუფლების მოედანზე აქცია და ეს იქნება საპროტესტო აქციების ციკლი, რომელიც არ დასრულდება მანამ, სანამ ხელისუფლება არ დანიშნავს განმეორებით არჩევნებს. საქართველოს პატრიოტთა ალიანსს აქვს დამოუკიდებელი მოქმედების სტრატეგია და ტაქტიკა, მინდა ხაზგასმით აღნიშნო, თუმცა ამ თემაზე ვრცლად ჩვენ სტუდიაში გვესაუბრება ბატონი გოჩა თევდორაძე, რომელიც გახლავთ საქართველოს პატრიოტთა ალიანსის აღმასრულებელი მდივანი. მოგესალმებით ბატონ გოჩა, დიდი მადლობა უპირველეს ყოვლისა სტუდიაში მოგზანებისთვის. სამწუხაროდ გვიწევს კვლავ არჩევნების ძალიან არალოგიკურ შედეგებზე საუბარი, გაყალბებულ არჩევნებზე და ამავე დროს სტრატეგიასა და გეგმაზე, რომელიც უკვე შეიმუშავა საქართველოს პატრიოტთა ალიანსმა. რას გეტყვით გეგმის შესახებ და შემდეგ უკვე გადავიდე დეტალურად, თუ რა მოხდა, რასთან ქონდა ადგილი და რატომ ვხედავთ ჩვენ ცენტრალური საარჩევნო კომისიის ამ არალოგიკურ შედეგს დღეს? რადგან არჩევნები ტოტალურად გაყალბდა, თავისთავად ცხადია, ამას არ უნდა ეგუებოდეს საზოგადოება თვითონ, ამას ვერ შეეგუება პატრიოტთა ალიანსი, რომელიც სამართლიანობისათვის იბრძვის წლებია თავის დაარსებიდან. ამიტომ სამართლიანობა ამ ქვეყანაში უნდა აღდგეს. დღეს ეს რიგში დგას არჩევნების შედეგები, სამართლიანობა უნდა აღდგეს ამ კუთხით, რომ სამართლიანი არჩევნები ჩატარდეს ქვეყანაში. სამართლიანობის განცდას ვერ იწვევს და ვერც გამოიწვევდა ის შედეგები, რომელიც ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ დადო. ამის განცდას ვერ შეგვიქმნიდა არჩევნების დღე და წინა საარჩევნო პერიოდი. ის მოსყიდვა ძალადობა ამომრჩევლისთვის, არჩევნებში მონაწილეობის უფლების შეზღუდვა, საარჩევნო უბნებზე განუკითხაობა, ჭარბი წარმომადგენლობა ქართული ოცნების, რომელიც ყველა მიმართულებით იქნა მათ მიერ გამოყენებული, ყველა ფორმა ეგრეთ წოდებული კარუსელისა, რომელიც ამ უბნებზე იყო. აი ეს დაგვირგვინდა შემდეგ უკვე არა მარტო არჩევნების დღით, არამედ მეორე დღეს გაგრძელდა ეს პროცესი და ფაქტობრივად ლამის 1000 უბანზე შემასწორებელი ოქმები იდებოდა, იმიტომ რომ იმდენად იყო ის ოქმები არაფრის მთქმელი და გაყალბებული, რომ აი ამ ოქმებით ელემენტარულად არჩევნების ლეგიტიმაციას ვერ შეძლებდნენ და დაიწყეს მეორე დღეს პრაქტიკულად არჩევნების გაგრძელება საარჩევნო უბნებზე. და ეს გაგრძელებაც არ ხდებოდა რაღაც კანონის დაცვით, თორე შემასწორებელი ოქმი შეიძლება დაწერილი იყოს, მაგრამ ამას არ უნდა ქონდეს ესეთი მასობრივი ხასიათი. ახლა როცა 3800 უბანი გაქვს და ყველა უბანზე შემასწორებელი ოქმი გჭირდება პრაქტიკულად, ესე იგი არჩევნები არ ჩაატარე, არ დადე ის შედეგი, რაც რეალობაა. მაგრამ აი ამ შემასწორებელი ოქმების დაწერისთვის საჭირო იყო კომისიის წევრების წარმომადგენლობა იქ და ჩვენ კომისიის წევრებს ძალიან ბევრს ურიყავდნენ, როგორი დამაშინებელი ზარები იყო, რომ სისხლის სამართლის საქმე არ იძრებოდა მათ მიმართ, რომ სასამართლოში ექნებოდათ საქმე. ისევ და ისევ დამთავრებულ არჩევნებზეც მეორე დღესაც ქართული ოცნება და მის მესვეურები აგრძელებდნენ ადამიანების დაშინებას და ადამიანებზე ზეწოლას. ამიტომ ეს არჩევნები არ შეიძლება ჩაითვალოს სამართლიანად. ამ სამართლიანობის განცდას ვერ ტოვებდა ეს არჩევნები და ბათილად უნდა იქნეს ცნობილი არჩევნების შედეგები, იმიტომ რომ სულ სხვა რეალობა ნახეთ არჩევნებისში ოქმებით, ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში შესული ოქმებით, ვიდრე ეს არის მოსახლეობაში განწყობები. ამის ნათელი დასწური ისიც არის, თუნდაც რომ არის საარჩევნო უბნები და ძალიან ბევრი საარჩევნო უბანი, სადაც პატრიოტთა ალიანსს ხმა არ უწერია და გამოდის, აი მთელი ოჯახები მოდის, ზარები არ წყდება ჩვენთან და ადამიანები, ვინც ამბობენ, რომ ხმა მოგვცა არჩევნებზე იყო, ამას აცხადებენ დაუფარავად ეს ხალხი და ნული ხმა იქ როგორ შეიძლება მქონდეს. ასეთ შემთხვევები ძალზედ ბევრია, ასეთ ფაქტებზე საუბრობენ სხვა პოლიტიკური ძალებიც.
არ შეიძლება რომ არჩევნების შედეგები არ დავიცვათ, არ შეიძლება გაყალბებულ არჩევნებზე არ ვთქვათ რომ გაყალბებულია, თორემ ეს უნდა ვიცოდეთ რომ თუ დავაკანონეთ რომ არჩევნების გაყალბებით შეიძლება ხელისუფლების შენარჩუნება, ეს ქვეყნისთვის არის ძალზედ საზიანო, თითოეული ჩვენი მოქალაქისათვის, ჩვენი მომავალი თაობისათვის არის საზიანო. რატომ ახლა განა გასაჭირი არ არის და შეჭირებული მდგომარეობა არ არის ის, როდესაც ეკონომიკურად, სოციალურად უჭირს ადამიანს და შეიძლება ხელისუფლების არჩევანში შეგეშალოს და 4 წლის მანძილზე ასეთ გაჭირვებულ მდგომარეობაში იყო, როგორც ქართულმა მოცნებამ ჩვენს მოსახლეობას მოუწყო საქმე, მაგრამ ეს იცი რაღაცნაირად განცდა რჩება იმისა, რომ 4 წლის შემდეგ როგორღაც დაძლევ ამას, იმიტომ რომ მორიგი არჩევნები იქნება და უკვე აღარ შეცდები არჩევანში სასურველ ხელისუფლებას აირჩევ. მაგრამ თუ არჩევნები ესე ტოტალურად გაყალბდა და ამას ჩვენ ვაკანონებთ, მაშინ სასოწარკვეთილ მდგომარეობაში რჩება საზოგადოება, იმიტომ რომ არჩევნების გზითაც ვერაფერს ვერ შეცვლის და აირჩია ერთხელ. აი ერთჯერადად ერთი ხელისუფლება, რომელიც ვერავითარ პოზიტივს, ვერავითარ სიკეთეს ქვეყნისთვის, ამ ქვეყანაში მაცხოვრებელი ადამიანებისთვის ვერაკეთებს, მაგრამ ამ ხელისუფლების მოცილება შეუძლებელია უკვე. და მაშინ რჩება ერთადერთი გზა, გზა რევოლუციური, რომელიც არ არის სასურველი არცერთი ქვეყნისთვის, თავისთავად ცხადი. ამიტომ ვამბობთ, რომ ჩვენ თავშივე ახლა როცა ვხედავთ, რომ ქართულმა ოცნებამ ერთიდან მეორე არჩევნებამდე უფრო მეტად და მეყარატად გააყალბა არჩევნები და დღეს გაჭირვებულ მდგომარეობაში იმკუთხით, რომ დაბალი რეიტინგის იყო ქართული ოცნება, ამ მდგომარეობაში ყოფი ქართული ოცნება, ჩვენ ვნახეთ, როგორ აყალბებს ტოტალურად არჩევნებს და ყველა გზით, ყველა მიმართულებით აყალბებს. ჩვენ გაყალბების ასეთი მასშტაბები მე საქართველოში არ მინახავს, უკვე ახლა არჩევნები მინახავს ძალზედ ბევრი, მაგრამ გაყალბების ასეთი მასშტაბები, ასეთ თავხედურად გაყალბება არჩევნების არ მინახავს. ამიტომ ამ არჩევნების შედეგები ბათილად უნდა იქნეს ცნობილი, ეს გამოვაცხადეთ ჩვენ, უნდა ჩატარდეს განმეორებითი არჩევნები აუცილებლად, მაგრამ განმეორებითი არჩევნებიც თუ ტარდება, შედარებით უნდა გაუმჯობესებული იყოს გარემო. მე იმ კუთხით ვამბობ, რომ არჩევნების შედეგების დაცვა უნდა შესაძლებელი იყოს და შედარებით ობიექტური არჩევნები ტარდებოდეს და პირველ რიგში ცენტრალური საარჩევნო კომისია უნდა ხდებოდეს ამის პასუხისმგებელი. არსებული ცენტრალური შემადგენლობით ცენტრალური საარჩევნო კომისია, მისი დაკომპლექტების წესი ვერ იძლევა სამართლიანი, გამჭვირვალე და ობიექტური არჩევნების ჩატარების გარანტიას. ამიტომ ესც უნდა შეიცვალოს და ჩატარდეს განმეორებითი არჩევნები ისე, რომ საქართველოს მოსახლეობის განწყობა სრულად იქნას ასახული ამ არჩევნების შედეგებზე. აი ამას აცხადებს საქართველოს პატრიოტთა ალიანსი. ჩვენ ვთვლით, რომ მივაღწევთ იმას, რომ ბათილად ცნონ არჩევნების შედეგები, მივაღწევთ იმას, რომ ცენტრალური საარჩევნო კომისიის დაკომპლექტების წესი შეიცვალოს და განმეორებითი არჩევნები დაინიშნოს. ჩვენ უკვე გამოვაცხადეთ, როგორი გზებით იქნება ეს მიღწეული, თვლით, რომ ფართომასშტაბიანი აქციები აუცილებელი იქნება ხელისუფლებას, ისე არ ესმის არც პოლიტიკურ ძალებთან დიალოგის და არც არავისთან დიალოგის. ამიტომ ჩვენ ხელისუფლებას უნდა ვესაუბროს ხალხთან ერთად, რაც შეიძლება ბევრ ადამიანთან ერთად. სწორედ ამიტომაც 7-ში 5 საათზე ჩვენ თავისუფლების მოედანზე ვიწვევთ ყველა ჩვენს მხარდამჭერს, ყველა იმ ადამიანს, ვინც თვლის, რომ არჩევნები არ უნდა ყალიბდებოდეს, თუნდაც ქართული ოცნების მესვეურებს, ქართული ოცნებისთვის ხმის მიმცემ ადამიანებს, ვინც თვლის, რომ არ შეიძლება არჩევნები გაყალიბდეს, ვისაც იმედი ჰქონდა, რომ არჩევნები სამართლიანად ჩატარდებოდა და მისი ხმა, მხოლოდ მისი ხმა, ვინც ხმა მისცა ქართული ოცნებას, ის მივიდოდა ქართული ოცნების კულაბაში, ის ჩავიდოდა. მაგრამ დღეს ჩვენ ნახეთ სულ სხვა რეალობა, ამიტომ ჩვენ ვიწევთ სრულად საზოგადოებას, ვინც იცის, ვისაც გათვითცნობიერებული აქვს, რომ არჩევნების გაყალბების დაკანონება ეს არის ქვეყნისთვის დამაზიანებელი. ჩვენ არა მარტო ჩვენი, არამედ ჩვენი მომავალი თაობისთვის დამაზიანებელი. ყველას ვიწვევთ ამ ადამიანებს ერთად უთხრათ ხელისუფლებას, რომ ასეთი არჩევნების ჩატარება არ შეიძლება, ერთად უთხრათ ხელისუფლებას, რომ ასეთი არჩევნების შედეგები უნდა ბათილად იქნას ცნობილი და უთხრათ
რომ განმეორებითი არჩევნები უნდა დაინიშნოს კანონით გათვალისწინებულ ვადაში და უნდა ჩატარდეს უბრალოდ სამართლიან გარემოში და შემაჯამებელი ოქმებიც უნდა იწერებოდეს მიუკერძოებლად და რეალობას უნდა ასახავდეს ის ოქმები და არ უნდა გრძელდებოდეს არჩევნები დღეები თუ ერთი დღეა გამოყოფილი არჩევნებისათვის იმ დღეს და მეორე დღეს მანიპულირება არ უნდა ხდებოდეს კიდე საარჩევნო უბნებში. აი ეს არის ჩვენი სათქმელი, ეს არის ჩვენი ქმედებაც. კარგია რომ ასე ფიქრობს ძალიან ბევრი პოლიტიკური ძალა, ოპოზიციური ძალებიც. კარგია რომ ისინი აქციების გზით აპირებენ ამას, რაც მეტი ადამიანი იქნება ხელისუფლებისთვის იმის თქმელი რომ ასეთი რამ ქვეყანაში არ უნდა ხდებოდეს და არჩევნები არ უნდა ყალბდებოდეს, ეს ძალიან კარგია და უკეთესია. დიახ, ზარი გვაქვს ეთერში, მოგესალმებით, გისმენთ. Skype-ია, გამარჯობათ. დიახ, გამარჯობა. გამარჯობათ, მოგესალმებით. დიდი მადლობა ეთერში რომ შემოგიყვანეთ, შემომიყვანეთ და ბოდიშს მოგიხდით ბატონო გოჩა, ასე ძვირფას დროს რომ გართმევთ. რა არის ისეთ აი მნიშვნელოვანია, მე მგონი ახლა რაც უნდა ვთქვა, ჩემი მეგობარი ქართული ესნების ხარდამჭერი იყო, მაგრამ რომ შეხედა ახლა რამდენი პროცენტი აიღო ნაციონალურმა მოძრაობამ ინდონეზია გამწარებული და გაბრაზებული რომ მოდის და ძალიან ბევრი ხალხი ნენელა აცნობიერებს, ბატონო გოჩა, რა მოხდა? ესე უცბად ხალხმა ვერ გააცნობიერა. ჯერ ვერ გაიგო რა მოხდა. შეხედეთ ახლა რომ გამოსულია და გამოსულები არიან და ყვირიან და წივიან. როგორც წესი და რიგი, მაგალითად რომ ჩატარებულიყო და მთავარ ოპოზიციურ ძალად პატრიოტთა ალიანსი რომ დაფიქსირებულიყო, ეს ყველაფერი ხომ არ მოხდებოდა ხალხო? აი მე ხალხმა მინდა რომ გაიგოს. გამოვიდოდნენ, იჭყიპინებდნენ და მეორე დაიშლებოდნენ. ეს იქნებოდა, იმიტომ რომ ქართულ პატრიოტთა ალიანსი ყველაზე ძლიერია ახლა, ეს ყველა მიცის. ყველა მიცის, ისინიც ვერაფერს ვერ გახდებიან ახლა გარე. ვერავინ ვერაფერს ვერ გახდება, ამიტომაც ყველასაც მინდა მიუწოდო, თქვენც უნდა იმუშაოთ, რომ ნაციონალური მოძრაობის გარეშე გარდა ყველანი შემოიერთოთ და ყველას დაუძახოთ. ყველანი მოიხმოდი, ქართული მარშია, ქართული იდეა. საერთოდ ვიც კი არის, იმიტომ რომ ქართულად მოაზროვნე, იმიტომ რომ ეს ამ გაყალბებას ძალიან უკან დაგწევ. ყველაფერი წყალში ჩაიყრება მთელი ამ დროის განმავლობაში. გასაგებია, დიდი მადლობა, გმადლობთ რომ დაგვიკავშირდით პირდაპირ ეთერში. მე მინდა აქვე სანამ თქვენ კომენტარს გააკეთებთ ბატონის ზართან დაკავშირებით, კითხოთ ბატონმა გაამახვილა ყურადღება რომ გაერთიანდეთ სხვა პარტიებთან გარდა ნაციონალური მოძრაობისა და არაერთი ზარი შემოვიდა ჩვენს ეთერში, გადაცემა ინტერაქტივში გვიკავშირდებოდნენ ადამიანები და გვეუბნებოდნენ რომ საქართველოს პატრიოტთა ალიანსი არ უნდა დადგეს სხვა პარტიების გვერდით. მინდა რომ ხაზგასმით აღნიშნოთ, ჩვენ არაერთხელ მოვისმინეთ ხალბატონი ირმაინაშვილის განცხადება ამასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს პატრიოტთა ალიანსი მოქმედებს დამოუკიდებლად და ის აპირებს დამოუკიდებლად ბრძოლას მის მხარდამჭერებთან ერთად ხმების დასაცავად. დიახ, მე ბატონის აი ამ სურვილებს ვთქვათ, უერთდები იმ კუთხით, რომ ხელისუფლებამ დააყენა ეს რეალობა მართლაც. ხელისუფლებას რომ სამართლიანი არჩევნები ჩაეტარებინა, ამ ხელისუფლებას რეიტინგი არ ქონდა და ყველაზე მეტი რეიტინგი ყოველგვარი კვლევით, ჩვენს მიერ ჩატარებული თუ ყველა ობიექტური კვლევით პატრიოტთა ალიანსს ქონდა ძალზე მაღალი რეიტინგი. ამიტომ ჩვენი შედეგები რეალობას თავისთავად ხარია ვერ ასახავს და რამოდენიმეჯერ ვერ ასახავს განაის რომ რაღაც 1-2% არის არჩევნები გაყალბებული. რა შეეხება იმას ჩვენ მიტინგებს როგორ ჩავატარებთ და ვისთან ერთად და რა. საქართველოს პატრიოტთა ალიანსი ყოველთვის იყო ის პოლიტიკური ძალა რომელიც თუნდაც წინას არჩევნო კამპანიასაც აწარმოებდა დამოუკიდებლად. ჩვენ დამოუკიდებლად ცალკე მარტო ვიყავით აი ამ პოლიტიკურ ველზე. ჩვენ გვყავს ძალზედ ბევრი მხარდამჭერი, ამის ნათელი დასტური იყო ყოველთვის ჩვენს მიერ ჩატარებული მიტინგები, აქციები და განსაკუთრებით 3 ოქტომბრის აქცია, ბოლოს აი წინა საარჩევნო პერიოდში და არჩევნებს ამამდე სულ რაღაც 3 კვირით ადრე, სადაც 30000-ზე მეტი ადამიანი იყო და ხელისუფლებისგან თავხედობა იყო არჩევნების ისე გაყალბება, რომ ასეთ პოლიტიკურ ძალას, რომელსაც შეუძლია 30000 კაცი თითქოს მიტინგზე მისი მხარდამჭერით ეუბნები, რომ პრაქტიკულად ხვაც მაგდენი გაქვს და
არჩევნებში შენი მხარდამჭერი იმის განისაზღვრება, რაც თავისუფლების მოედანზე დგას. აი ეს არის თავხედობა, ეს თავხედობა ხელისუფლებას თავისთავად წადი არ და ვერ შერჩება. ჩვენ ვამობთ, რომ ისევ დამოუკიდებლად გვექნება ჩვენ აქციები, ჩვენ ვართ ის პოლიტიკური ძალა, რომელსაც ყავს ეს ადამიანის რესურსი, რომელიც ჩვენთან ერთად დადგება და ჩვენთან ერთად გააპროტესტებს გაყალბებულ არჩევნებს. გარდა ამისა, აი მანიშნებელი იყო ბატონისგან იმის თქმა, რომ ქართული ოცნების მესვეურებიც, ვინც დაინახა, რომ ქართულმა ოცნებამ ტოტალურად გააყალბა არჩევნები, რომ ქართული ოცნებაა ის პოლიტიკური ძალა, რომელიც აცოცხლებს ისევ ნაციონალურ მოძრაობას და არამარტო რეანიმაციას უკეთებს, ეხლა უკვე რეაბილიტაციის პერიოდიც გაავლევინა. ამიტომ ასეთი პოლიტიკური ძალა, არჩევნების გამყალბებელი პოლიტიკური ძალა არ უნდა იყოს ქვეყნის სათავეში. ეს ცხადია ყველასათვის. სწორედ ამიტომ იყო, რომ მე ქართული ოცნების მესვეურებსაც, ქართული ოცნების მხარდამჭერებს, ვინც თუნდაც ამ არჩევნებში მართლაც მისცა ქართული ოცნებას ხმა, მათაც მოუწოდებ, რომ ხმა აღიმაღლონ იმ სიყალბის და იმ დანაშაულის წინააღმდეგ, რომელიც დანაშაულიც არის ჩადენილი არჩევნების გაყალბება, მძიმე დანაშაულია ხალხნო, და ამ მძიმე დანაშაულში ქართულმა ოცნებამ, სახელისუფლებო ძალამ, ამას ერთი და ორი კაცი ხოვერ იზამდა, გააკეთა ის, რომ ჩაითრია მოსახლეობის გარკვეული ნაწილი. ის საჯარო მომხელეები, ვინც ამ არჩევნებში იყო ჩართული, იმიტომ რომ არავინ უარყოფს იმას, რომ არჩევნებს თან ახლდა მოსყიდვას ეწოლა, აი თუნდაც როდესაც გვეტრაბახებიან ახლა ქართული ოცნების ხელმძღვანელები იმით, რომ როგორი იყო საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ გაკეთებული დასკვნა. საერთაშორისო ორგანიზაციამ რა უნდა გითხრას ახლა, დახოცეთ ქართველმა ხალხმა ერთმანეთი, იმიტომ რომ ხელისუფლება არჩევნებს გიყალბებთო. როდესაც არჩევნებზე საუბრობს, ის სრულად უნდა წავიკითხოთ ის ტექსტი. ტექსტში წერია, რომ უბნის გარეთ შიშის განცდა იყო. ესე იგი შიში ამყოფებდა ამორჩეველს, ხო? ცუდი იყო, რომ საჯარო მოხელეების სიმრავლე შეინიშნებოდა პირდაპირ საარჩევნო უბნებთან. ესე იგი საარჩევნო პროცესს თან ახლდა ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება და ბოროტად გამოყენება, ხო? გვეუბნებიან იმას, რომ ძალზე ცუდი იყო სიჭარბე საარჩევნო ადმინისტრაციებში ქართული ოცნების ხელმძღვანელობის წარმოდგენის. ძნელად სხვავდება ერთმანეთისგან მთავრობის და პარტიის მიერ ნაკეთების საქმეები. როცა ყველაფერზე ამაზე გესაუბრებიან, როცა გეუბნებიან, რომ გარდა ამისა ფიზიკურ შეხლა-შემოხლებს უნდა ქონდა ადგილი და ყველა ეს საკითხი უნდა შეისწავლოთ სიღრმისეულად და გამოძიებული უნდა იყოს ყველაფერი. ამის გარდა გეუბნებიან, რომ დასხედით და კანონის შეცვალეთ, კანონმდებლობა არა გაქვთ, ნორმალური საარჩევნოველი თანაბარი არა გაქვთ, გამჭვირვალე და სამართლიანიო. მეტი რა უნდა გვითხრან ახლა, ხომ არ იციან ამათმა, რომ თურმე კარგი არჩევნები ტარდება, მიუხედავად იმისა, რომ საარჩევნო კანონმდებლობა არ გვივარდა, საარჩევნოველი არათანაბარია, ქართული ოცნება, ხელისუფლება და პარტია თურმე ისე აკეთებს, რომ აი თუნდაც ჩვენ როცა ვსაუბრობთ კორონა პანდემიის თავისთავზე მორგებას, ხელისუფლება აკეთებს ყველა ინფრასტრუქტურული პროექტი, რაც არის, პარტიას უნდა მიეწეროს და წინა საარჩევნო, მიუხედავად იმისა, რომ კანონი ამას გძალავს, ეს საკითხები გასასწორებელია თურმე. არავინ არ ყოფილა არც ერთ პოლიტიკურ ძალას არ უკადრებია ის, რაც ქართულმა ოცნებამ 2017 წლის თვის იკადრა. 2017 წლის არჩევნების შემდეგ დააკანონა ის, რომ ყველა საარჩევნო ადმინისტრაციაში თვითონ არის წარმოდგენილი 9 წევრი, სულ 12 კაცია ამ კომისიაში. 9 ქართული ოცნებისა რა გადაწყვეტილებასაც უნდა იმასღებულიყო ხალხო. ეს არავის უკადრებია 30-წლიანი ისტორიის მანძილზე ამ ქვეყანაში. გარდა ამისა, ადმინისტრაციული რესურსის ასე ბოროტად გამოყენება ჩვენ არ გვინახავს. რეალურად ძალოვანი სტრუქტურები ატარებენ არჩევნებს და არჩევნების საარჩევნო პერიპეტრი განსაზღვრეს რაღაც 25 მეტრიან მონაკვეთად და ამ 25 მეტრის იქეთ რაც გინდა, 25 მეტრის იქით თუ გინდა ყველა მოისყიდე წემე თუ რაც გინდა ისაკეთე. ამიტომ ეს არ შეიძლება ხელისუფლება შერჩეს და ეს არ შეიძლება დაკანონდეს. წინააღმდეგ შემთხვევაში აი ასეთი არჩევნები ჩვენ ფოლს ვერ გავალთ და ქვეყანას, დემოკრატიულ ქვეყანას ვერ ავარჩენებთ, სამართლიან ქვეყანას ვერ ავარჩენებთ და უსამართლო ქვეყანაში თავისთავად ცხადია, ცხოვრება ძნელია. ეხლა იმაზეც ვისაუბროთ ალბათ უნდა, რომ ქართული ოცნება გვატყუებს ეხლაც.
ატყუებს საზოგადოებას და გამოჰყავს კონსტიტუციონალისტებს, რომლებიც უნდათ, არ უნდათ, არ უნდათ, ეს ყვილის თქმა, მაგრამ თითქოს ისე ფუთავენ ამ საკითხს ქართული ოცნების სასარგებლოდ, რომ აი თითქოს ქართული ოცნება შეუძლია დამოუკიდებლად მართოს ეს პარლამენტი და იყოს პარლამენტში. არა და მინდა უთხრა, შევახსენო მათ გარკვევით და საზოგადოებას უთხრა, რომ კონსტიტუციის 38 მუხლი, რომელზეც ესენი მითითებას აკეთებენ, ერთ მნიშვნელოვნად განსაზღვრავს იმას, რომ 76 კაცს უმრავლესობას პარლამენტისას კი შეუძლია ცნოს პარლამენტის უფლებამოსილება, მაგრამ მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ცნობილი იქნება შესაძლებელია ცნობა არანაკლებ 100 დეპუტატის უფლებამოსილების. ამ შემთხვევაში შეუძლია 76 ცნოს არანაკლებ 100-ის უფლებამოსილება. და როდესაც საუბრობთ არჩევნების შედეგებზე, აი ამ ტოტალურად გააყალბებულ არჩევნების შედეგებზე, ამ არჩევნების შედეგებით თუ მეორე ტურებსაც ბოლომდე გააყალბებს ქართული ოცნება, შეუძლია მოიპოვოს თავის მაჟორიტარებიანად 91 მანდატი, რომელიც სულაც არ არის 100. დღეს ვნახეთ, რომ ყველა პოლიტიკური ძალა აცხადებს, რომ ამ პარლამენტში არ შევალთ. აი მეც ახლა პარლამენტის წევრის სტატუსი უნდა მქონდეს, ვთქვათ, ამ არჩევნებით, თუნდაც იმიტომ, რომ საქართველოს პატრიოტთა ალიანსს ეუბნებიან, რომ 4 წევრით იყავით წარმოდგენილი პარლამენტში და მესამე ვარ იმ პარტიულ სიაში. მაგრამ არავითარ სურვილი არ მაქვს ამ პარლამენტის წევრი ვიყო და როდესაც საუბრობენ იმაზე, რომ 100 დეპუტატის უფლებამოსილება იქნება ცნობილი, თუმცა მე თუ არ მინდა პარლამენტის წევრის უფლებამოსილება ცნონ, ჩემი როგორ უნდა ცნონ. თუ იმას მეტყვიან, რომ კონსტიტუცია ამას ძალსაღად არ განსაზღვრავს, საჯარო სამსახური ეს და საჯარო სამსახურის შესახებ კანონი განსაზღვრავს, რომ ადამიანის ნების წინააღმდეგ არ შეიძლება მისი დასაქმება და დასაქმება ეს და სახელმწიფო სამსახურში ყოფნა. და როგორ შეიძლება ჩემს გარეშე ჩემი უფლების ცნობა არ მინდა ამგაყალბებული პარლამენტის არც წევრი გავხდე, თუნდაც 1 საათითაც არ მინდა გავხდე და ჩემმა შვილმა, შვილიშვილმა თუ შემდგომმა თაობამ ნახოს ის, რომ მე ამ ტოტალური გაყალბების შედეგად შევედი პარლამენტში. ანალოგიურად ფიქრობს საქართველოს პატრიოტთა ალიანსის სიის ყველა წევრი და ანალოგიურად განცხადებებს აკეთებს სხვა ყველა პოლიტიკური ძალა და თავისთავად ცხადია 91 კაცზე მეტი ვერ იქნება ქართული ოცნებიდან იმ პარლამენტში წარდგენილი და 76 კაცი რომ გამოყონ იმ 91-დან ვერ ცნობს 100-ზე მეტი კაცის უფლებამოსილებას, ესე იგი სრულ ლეგიტიმაციას ეს პარლამენტი ვერ შეიძლება. ან როცა გვესაუბრებიან თუნდაც იმაზე, რომ 76-მა კაცმა თურმე შეიძლება ცნოს 91-ის უფლებამოსილება. როგორი პარლამენტი იქნება, ეს ხომ ვერ მეტყვიან. იქნება თუ არა კანონები, თქვა კონსტიტუციაში ცვლილების შეტანა შეძლებს თუ არა ეს პარლამენტი და თუ პარლამენტი კანონშემოქმედებითი ორგანო, არსებობს ისეთი კანონი, რომელსაც ვერ ღებულობს საერთოდ და ვერ უყრის კენჭს, ასეთი პარლამენტი როგორ არის უფლებამოსილი, რომ იფუნქციონირებს? ამიტომ ტყუილის გვეუბნება ეხლაც ქართული ოცნება, იცოდნენ უნდა, რომ არავითარ პარლამენტი არ შედგება, იმიტომ რომ ასეთ გაყალბებული არჩევნებით პარლამენტში შესვლას არაპირებს არც ერთი პოლიტიკური ძალა. კარგია, რომ პოლიტიკური ძალები ამ აზია ყველა და რომ არ თვლიან, რომ ასეთ არჩევნებით მოწვეულ პარლამენტში ჩვენ უნდა შევიდეთ. თავისთავად ცხადია, ეს პარლამენტი ვერ შედგება, ხელისუფლება დადგება იმ ფაქტის წინაშე, რომ მან უნდა დანიშნოს განმეორებითი არჩევნები, რომელ განმეორებით არჩევნებშიც ქართული ოცნება უბრალო უმრავლესობას კი არა, შეიძლება მეხუთე, მეექვსე ადგილზეც ვერ გავიდეს იმ არჩევნების შედეგებით, იმიტომ რომ ყველამ დაინახა, რომ ქართული ოცნება არც მანამდე ფრთხინავდა რეიტინგით და ახლა ამის შემდეგ თავმოჭრილი ქართული ოცნება საერთოდ სიყალბით და იმ ბოროტებით, რასაც ის ჩადის ხალხის და ქვეყნის წინაშე, არ შეიძლება არჩეული იყოს და მოყვანილი იყოს ისე უმრავლესობაში. დიდი მადლობა ბატონ გოჩა, შევახსენებ მაყურებელს ადამ სმენელ საქართველოს პატრიოტთა ალიანსის აღმასრულებელი მდივანი გოჩა თევდორაძე სტუმრობდა დღის სტუდიის პირველ ნაწილს.